მოგესალმებით ჩემო ძვირფესებო. ეს არის არხეტაროს მოყვარულთათვის და დღეს მინდა გავაკეთო საჯარო გაშლა, როგორ იქნება თხის რქებისთვის ნოემბრის თვე. რა ენერგიები მოაქვს, ფინანსები, ჯანმრთელობა და პირადი ურთიერთობები. მაშ ასე ვნახოთ ზოგადი ენერგია თხის რქა ნოემბერი. ვაუ! აქ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები უნდა მიიღოთ. საკმაოდ დიდი ხანი ყოყმანობდით. ეს შესაძლებელია გზას უკავშირდებოდეს სადმე გამგზავრებას, გადაადგილებას, ცვლილებას, ოღონდ ფუნდამენტურ ცვლილებებთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება მოგიწევთ. საკმაოდ დიდი ხანი იყავით გაწოლილ მდგომარეობაში, არ მოქმედებდით, რაღაცა მოლოდინები და აი ეხლა უკვე დრო მოვიდა იმისთვის, რომ მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგათ თქვენი ცხოვრებისეული სიტუაციების დასალაგებლად. მათ შორის კიდევ ერთხელ გეუბნებით სადმე გამგზავრებას, გადასვლას, ეს შეიძლება იყოს ქვეყნიდან ქვეყანაში, მაგრამ ერთი რამე იცოდეთ, რომ აი ეს ცვლილებები, ფუნდამენტური ცვლილებები, რომლის დასაწყისის ეტაპი დადგა უკვე და რომლის ნაბიჯებიც უნდა გადადგათ, აუცილებლად მოგიტანთ უზარმაზარ გამარჯვებებს. სამომავლოდ ეს უფრო 6 თვის ტენდენციებია, მაგრამ მაინც უნდა განვიხილოთ. მამაკაცებს მინდა მივმართო, მიაქცეთ ყურადღება, ითამაშებთ ორ როლს, ნახეთ, აქ შეიძლება ორ ურთიერთობაში მოკალათებას ცდილობდეთ, ჯონგლიორობთ, იქაც გინდათ, მაგრამ იცოდეთ, რომ აღმოჩნდებით ძალიან კუდიანი ქალის მსხვერპლი. ეხლა შეეხება ქალბატონებს, მამაკაცი, აქ იგივე შემიძლია ვთქვა. თქვენ ინტუიციურად ძალიან მნიშვნელოვნად ხართ განვითარებული, ხვდებით, რომ როდის გატყუებენ, როდის იქცევიან სწორად, როდის იქცევიან არასწორად, როდესაც მესამე პირები არსებობენ ურთიერთობაში, ამას ძალიან კარგად ხვდებით. სხვათა შორის რაღაცა მნიშვნელოვანი ინფორმაცია უნდა მიიღოთ თქვენს პარტნიორთან დაკავშირებით მესამე პირებთან არსებული სიტუაცია ვთქვი და ნახეთ სამიანი ხმალი გულში. სამწუხაროდ აქ ღალატის ენერგია მოდის, შესაძლებელია თქვენი პარტნიორი დაიჭიროთ, არ ვიძახი პირდაპირ ღალატზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში SMS-ი, სატელეფონო შეთხოვინება და ასე შემდეგ. მიხვდებით, რომ თქვენი ვაჟბატონი, თქვენი ძვირფასი ვაჟბატონი მაქსიმალურად ცდილობს ორ ურთიერთობაში იდეალური როლის თამაშს, ამიტომ აი ეს იქნება ცოტა მტკივნეული თვალსაზრისით თქვენთვის. კარგი, ვისთანაც არ არის პარტნიორი, არის ალბათობა გამოჩენის. ნამდვილად არის და სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი მოდის, ადამიანი, რომელიც აგიწევთ აუცილებლად ეგოს, თვითშეფასებას. აქ ძალიან შესაძლებელია ერთი ჰოროსკოპის მატარებლები იყოს, შესაძლებელია ძალიან გავდეთ ერთმანეთს, შესაძლებელია ინტერესები გქონდეთ, ძალიან ბევრი საერთო გემოვნება ერთნაირი და ასე შემდეგ. აქ მნიშვნელოვანი ადამიანი მოდის თქვენს ცხოვრებაში, სხვათა შორის კარმული პარტნიორია, კარმული პარტნიორი ცოტა რთულია ურთიერთობაში, თუმცა ძალიან მნიშვნელოვან როლს ითამაშებს თქვენს ცხოვრებაში. გამოგიყვანთ იმ რაღაცა კრიზისებიდან, იმ რაღაცა შეხედულებებიდან, შესაძლებელია ძველი ურთიერთობების ტკივილებიდან, აუცილებლად გამოგიყვანთ ეს მამაკაცი ამ მდგომარეობიდან და საკმაოდ დიდი ხანია ტრიალებს თქვენს ირგვლივ სხვათა შორის. უნდა თქვენი დამორჩილება, მაგრამ თქვენ რატომღაც შორს იკავებთ თავს, მე მგონი ხვდებით კიდეც ვიდეც მაქვს საუბარი. ცდილობს მაქსიმალურად განიხილოს გზები, როგორ მოვიდეს თქვენამდე, იმიტომ რომ თქვენგან შორს ეს ადამიანი არ არის ჩემო ძვირფასებო და მაქსიმალურად შეიძლება ახლო-მახლოს ტრიალს და ნაბიჯების გადმოდგმას. დროს და აი საჭირო დროს და მომენტს ელოდება იმისთვის, რომ იმოქმედოს, მაგრამ მოდის უზარმაზარი თასებით, უზარმაზარი ემოციებით და ასე შემდეგ. ვისთანაც არის აქტუალური და არის პრობლემატური სიტუაციები, იქ რა მოხდება? კი ბატონო, აი ჩამოკიდებული სიტუაცია, პარტნიორი გარიყულია, თითქოს გამოკეტილია თავის სივრცეში, აქ არის ძალიან კარგი მანიპულატორი, რომელიც აბსოლუტურად გაანგრევთ. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, თქვენ ხართ იმპერატრიცები, თქვენ ხართ ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები. ნახეთ, იდეალური ქალბატონები, ესე ვიტყოდი, ეს გატრიალებულია, ხა და წაბძანებულია, მაგრამ ამ თავისი გატრიალებით და აი ამ რაღაცა ქცევებით თითქოს მანიპულაციებს ახდენს. ცდილობს მაქსიმალურად თქვენს ამ სივრცეში ჩათრევას, თქვენს უნდა რომ მიეჯაჭვოთ მას ენერგეტიკული თვალსაზრისით. ამიტომ აი ეს მისი ქცევები ერთგვარი მანიპულაციებიც არის. რა მოხდება ამ ურთიერთობაში? აუცილებლად გამოჩნდება, იმიტომ რომ თქვენი რესურსების მათხოვარი უნდა გახდეს. ნახეთ, ის რესურსები, რასაც თქვენ აძლევთ ამ ადამიანს, აუცილებლად დაჭირდება და მობრუნდება კიდეც. ვისთანაც აქტუალურია ორსულობის ძალიან დიდი ალბათობა, მეგობრებო და გილოცავთ აქ პირდაპირ ქორწინებაზე მაქვს საუბარი, აქ ფინანსური საკითხების საკმაოდ მნიშვნელოვნად გადაწყვეტა უნდა მოხდეს. აქ არის რაღაცა დაბინდული, ნახეთ, სიტუაციები, რომელზეც პასუხები არ გაქვთ, არ იცით როგორ იმოქმედოთ, აქ არის ვალდებულებები, რომელიც უახლოეს პერიოდში მნიშვნელოვანია თქვენთვის და გასასტუმრებელი გაქვთ. აი ამ რაღაცა ფინანსური კრიზისის მოგვარების ეტაპს გადიხართ ახლა. რამდენად მოაგვარებთ? აუცილებლად მოაგვარებთ.
აუცილებლად მოაგვარებთ 10-იანი პენტაკლებით ნახეთ ფულის წვიმა მოდის. ყველა ვარიანტში მოაგვარებთ ამ საკითხს. ნახეთ ცოტა ციფრთხილაც გმართებთ. კარგად აწონდა წონით, რაიმე მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს მიიღებთ ფინანსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ღალატის ენერგიაც მოდის და დანაკარგების ენერგიაც მოდის. ამიტომ აი ამ ფინანსთან დაკავშირებით მნიშვნელოვნად გადახედეთ ნებისმიერ დოკუმენტს. ხელი არ მოაწეროთ არც ერთ საბუთს, სანამ არ დარწმუნდებით, რომ ის ნამდვილია და ასე შემდეგ. რამდენად გაამართლებს ეს თქვენი ფინანსური მაგალითად ოპერაციები არ აქვს მნიშვნელობა, საქმეში დებთ ფულს, რაიმეს ყიდით, თუ ყიდულობთ, თუ ასე შემდეგ. აი ძალიან დეტალურად მინდა გაიაროთ, იმიტომ რომ აქ ცოტა ტყუილის ენერგიაც მოდის, ღალატის ენერგიებიც, დანაკარგის ენერგიებიც მოდის და არ მინდა რომ ასე მოხდეს, ამიტომ გაფრთხილებული, შეიარაღებულია და მაქსიმალურად მიაქციეთ ამ თვალსაზრისით ყურადღება. ეხლა ვნახოთ კიდევ რა ზოგადი ცვლილებები მოდის. ვისთანაც კონფლიქტი იყო პირად ურთიერთობებში, ჩემოძირფესებო, აქ სტაბილურ ურთიერთობაზე მაქვს საუბარი, ნამდვილად ხდება მორიგების და შერიგების პერსპექტივები, ვინც წასული იყო ურთიერთობიდან, ბევრი თქვენთაგანის პარტნიორი უკან ბრუნდება უახლოეს ორ პერიოდში, 2 კვირა, 2 რიცხვი, 2 თვე შეიძლება განვიხილოთ და გავზრდით ეს მიუხედავად რომ ნოემბრის გაშლა, მაინც აი ცოტა შეიძლება გადაცდეს ნოემბრის თვეს, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ პარტნიორი ადამიანი, რომელთანაც არის კონფლიქტური ენერგიები და გაურკვეველი სიტუაციები დამრწმუნებისთვის აუცილებლად უკან ბრუნდება ჩემოძირფესებო, ძალიან აქტიურად სხვათა შორის. რაღაც ფორტუნა იწყებს თქვენსგან ტრიალს ჩემოძირფესებო. არა მარტო პირადი ურთიერთობების თვალსაზრისით მოდის ძალიან დიდი სიახლეები და მნიშვნელოვანი ცვლილებები, არამედ ფინანსურ საკითხებშიც. აქ არის ბევრ თქვენთაგან თან სოლიდური თანხების შემოდინება, ძალიან ნახე მნიშვნელოვან როლს ითამაშებს იმ თვალსაზრისით, რომ ყარად დადგებით მიწაზე, ფინანსების თვალსაზრისით, საკმაოდ მზარდი ფინანსებია, რატომ ნევაინა ვერ გავიგე. ამიტომ ამასაც მიაქციეთ ყურადღება, საკმაოდ კარგი ეტაპია. ბევრ თქვენთაგან მოდის ადამიანი, როგორც სამყაროს საჩუქარი, ეს იქნება ერთგვარი სამყაროსგან ნამდვილად საჩუქარი ადამიანი, რომელიც მოგიტანთ უზარმაზარი სითბოს ენერგიას, რომელიც შემოიტანს ხალის თქვენს ცხოვრებაში, რომელიც შემოიტანს სიყვარულის ენერგიას და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, ეს მნიშვნელოვანი ცვლილება იქნება თქვენთვის პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით, აქ ძალიან დიდი სიყვარულის ენერგია მოდის, ვისთანაც არ არის აქტუალური პარტნიორი, ამიტომ წარმატებებს გისურვებთ ჩემოძირფესებო და დროებით მომავალ შეხვედრამდე.